ახლა თქვენ მალდივის კუნძულებიდან გადაღებულ ვიდეოს უყურებთ. უკონტროლო კოსმოსური რაკეტის ნარჩენი ინდოეთის ოკეანეში ეშვება. კვირას დილის 11-ის ნახევარზე დასრულდა. გაურკვევლობა და ნერვიულობა. Თუ სად დაეშვებოდა 30 მეტრის სიგრძის ლონგ მარჩ 5B-ის გამწევი ნაწილი. Მანამდე კი იყო თითქმის ერთი კვირა და ცისკენ მიმართული მსოფლიოს ყურადღება. ჩინეთის უკონტროლო რაკეტა დედამიწისკენ მოექანება. Ამ ინფორმაციამ ყველას ყურადღება მიიპყრო და ყველა ინტერესით ველოდით, როდი შემოიჭრებოდა ატმოსფეროში ლონგ მარჩ 5B. როცა კომუნიკაციას ვერ ახდენს ხოლმე დედამიწა და უშენ თავის კოსმოსურ თანამგზავრთან ან მოდულთან რაღაცა, მაშინ ისხდება უმართავ. უმართავში იგულისხმება, რომ ვეღარ მიმართავ თქვევით გაუშვათ, ზევით გაუშვათ, რაკნად გვერდით გაიყვანთ მას. ტრაექტორიას ვეღარ ვაკონტროლებთ მოძრაობის ტრაექტორიას, მარტივად რო თქვა ეგარ. 29 აპრილი, ლონგ მარჩ 5B კოსმოსში ხაინანის კუნძულიდან, ვენჩანგის კოსმოდრომიდან გაფრინდა. ჩინეთის მომავალ კოსმოსურ სადგურზე პირველი მოდულის ორბიტაზე გასაყვანად. ეს ფოტო სწორედ გაშვების დროსაა გადაღებული. მისია ხომალდმა წარმატებით დაასრულა, თუმცა მოდულის ორბიტაზე გატანის შემდეგ თავად რაკეტა უმართავი გახდა და პირველმა საფეხურმა, ანუ რაკეტის ტანმა მოძრაობა დედამიწის მიმართ საათში 30,000 კილომეტრის სიჩქარით დაიწყო. აქ ყველაფრიდან ჩანს, ეს არ იყო დაგეგმილი, არ უნდა ჩამოვარდნილი იყო, აქ რაღაც გაუგებრობა მოხდა, არასწორი, ნუ პატარა ავარია მოხდა თვითონ ამ გამყვან ხელსაწყოზე და მან დაკარგა თავისი წინ პირვანდელი ტრაექტორია, რომელიც უნდა დაეჭირა და დაკარგვის მომენტი ამ შემთხვევაში არის რაღაცა გაუგებრობა. მაგრამ ზოგ შემთხვევაში სწორად გაყვანილი ობიექტიც კი, რომელიც შეიძლება წლობით სწორად დაფრენავთ ზედამიწის გარშემო, საკმარისია რა იმე შეეჯახოს გარეზამოსულ ობიექტს, ის ხო კარგავს თავის პირვანდელ მიმართულებაზე, შეიძლება იმან დაკარგოს ამოვიდეს ზედამიწას თვითონ. დედამიწის რომელ ნაწილში ჩამოვარდება რაკეტა? ეს კითხვა ყველაზე აქტუალური და ბოლო საათამდე პასუხგაუცემელი იყო. განიხილავდნენ არაერთ ქვეყანას, ქალაქს, თუმცა ყველაფერი მხოლოდ ვარაუდი იყო. როცა დედამიწისკენ უკონტროლოდ 22 ტონიანი საგანი მოემართება, რთულია თავი მხოლოდ იმით დაიმშვიდო, რომ პლანეტის 71% წყალს უჭირავს და მეტი ალბათობით რაკეტა სწორედ წყალში ჩავარდება. გადათვალეთ, ხლა ტყვიას საშუალოდ აქვს 9 გრამი, ან ტყვიას დაახლოებით 800 მეტრი სიჩქარე. ხლა ტყვი არას უშვება ადამიანს, წარმოგიდგენია და 10-ჯერ მეტი ენერგიით ეჯახება ეს ყველაფერი, ვიდრე ტყვია რაღაცას რო ეჯახება ხოლმე. ამიტომ არის საშუალო. ატმოსფეროში შემოსვლის შემდეგ რაკეტის მნიშვნელოვანი ნაწილი, რომ დაიწვებოდა, ყველა მეცნიერმა იცოდა. თუმცა იცოდნენ ისიც, რომ მთლიანად არა. რამასის კოსმოსური ნაგავი ჩამოვარდებოდა, რთული გამოსაცნობი იყო იმ ფონსეც, რომ ჩინეთი დეტალებს ლონგ მარჩ 5B-ის შესახებ არ ახმაურებდა. ჩინეთი საგულდაგულოდ მალავს ყველა მონაცემს აი ამ რაკეტის შესახებ, რაც უშლის ხელს ყველას, მათ შორის ამერიკელებსაც, ვისაც აქვს ძალიან დიდი გამოცდილება მის გამოთვლის, ასე ვთქვათ. იმიტომ ზუსტად არის საჭირო ცნობები იმის შესახებ, რა მასა აქვს, როგორი გეომეტრიულია, რა სიგრძისა, როგორი მეახლოებით იციან ეს ყველაფერი. 2020 წელს იგივე ტიპის რაკეტის გაშვებას დედამიწაზე მისი ასევე უკონტროლო დაბრუნება მოხვა. ნამსხვრევები მაშინ აფრიკის კონტინენტზე, კოდივუარის ტერიტორიაზე გაიფანტა. დაზიანდა რამდენიმე შენობა. შარშან სექტემბერში კი ჩინური რაკეტა ლონგ მარჩ 4B-ის პირველი საფეხური შანსის პროვინციაში სოფელ ლილინგოს სკოლასთან ჩამოვარდა. ჩინურის მსგავსად ამერიკული და ევროპული რაკეტებით შემოდიან უკან ატმოსფეროში და იწვევიან თითქმის მთლიანად. ჩინურისგან განსხვავებით ისინი ისე არიან დაპროექტებულები, რომ ორბიტაზე არ დარჩეს ხომალდის დიდი საფეხური. ჩინეთის არჩევანი კი უფრო მარტივი კონსტრუქციის გამოყენება. ეს გამყვანი რაკეტები, რომელსაც მიღავთ ის ძირითადი კაფსულა, რომელშიც არის ან კოსმოსური, ან ტვირთი, ან ცოცხალი ძალა, ისინი გაყავს, ეს მეორე ეხსნება ერთმანეთს. არსებობს ანუ ორნაირი ვარიანტი. ერთი არის, რომ ეს ერთჯერადი არის გამყვანი, მოეხსნება და ის თავის ადგილას მიფრინდება და ეს კიდე უნდა გავიდეს და სადღაც კოსმოსში გადაიკარგოს, ან კონტროლებად შორეულ ტრაექტორიაზე უნდა მოძრაობდეს. და მეორე სახეობა არის, რომელსაც გაიყვანს და თვითონ ჩამოვარდება.
უკონტროლირებადი დაბრუნება ნიშნავს, რომ რაკეტის მართვა გამშვებ ჯგუფს კვლავ შეუძლია, მაგალითად, სარაკეტო ძრავის ან მცირე გამანადგურებლის საშუალებით. ასე ნარჩენები კოსმოსურ სასაფლაოზე მიჰყავთ, ანუ წყალში. ასეთი ხმელეთისგან ყველაზე შორს მდებარე ლოკაცია წყნარი ოკეანის სამხრეთ ნაწილშია, კოსმოსური ხომალდებისა და სატელიტების სასაფლაოზე. სავარაუდოდ 260-მდე ნაშთია გაფანტული. ყველგან დაშორებულია ყველა ასე ვთქვათ საწყურებელ ადგილს, მაგალითად ახალი ზელანდიიდან დაახლოებით 2500 კილომეტრი ამ ადგილამდე ეძახიან ნემოს წერტილს. იქ არის ესეთ კოსმოსური ხომალდების სასაფლაო. და უშვებენ ხოლმე და ცდილობენ, როცა კოსმოსური ხომალდი გამოდის თავის რესურს, მერე მიმართავენ ისე, რომ ჩავარდეს და იქ დაუშვა ჩაიზიროს ოკეანეში და ნუ რაღაცები არ მოხდეს. ეგ დიდ ბევრი მაგალითად რუსული მირია ჩაზირული, ამერიკულებიცა ბევრი ჩაზირული და ეგეთები ძირავენ ხოლმე. კოსმოსში კი ჯერ ერთადერთი სადგურია, ორბიტაზე მდებარე საერთაშორისო კოსმოსური სადგური, რომლითაც ჩინეთი ვერ სარგებლობს, რადგან კოსმოსის ათვისება ჩინელებმა გვიან დაიწყეს. პირველი ასტრონავტი მხოლოდ 2003 წელს გაგზავნეს ღია სივრცეში, თუმცა ახლა პეკინს ამბიციური გეგმები აქვს ორბიტაზე საკუთარი სადგური. კოსმოსის ნასარგებელი ძალიან მაღალია. კავშირ გამოულობა გაცილებით უფრო მოსახერხებელი და უფრო სწრაფია კოსმოსიდან, ვიდრე პირდაპირ დედამიწიდან. ეს უკვე შეცვლილია ჩვენ ახლა სასარგებლოდ, თუ კოსმოსიდან არა ყველაფერი. ახლა ცხადია, რომ ისეთ ეკონომიკურად ძლიერ ქვეყანას, როგორც ჩინეთია, უფრო და მეტი სურვილი ექნება, მეტი ობიექტები განათავსოს კოსმოსში. პეკინის გეგმებში ლონგმარჩ 5-ის მსგავსი კიდევ 10 რაკეტის გაშვება შედის, რომ დამატებითი აღჭურვილობა, მათ შორის ასტრონავტების საცხოვრებელი მოდულები ორბიტაზე გაიტანოს. სადგურის მშენებლობა 2022 წლისთვის უნდა დასრულდეს. პარალელურად ჩინეთი მთვარეზეც აპირებს ააშენოს კოსმოსური სადგური რუსეთთან თანამშრომლობით.